ბატონო უმაღლესო მთავარ სარდალო, საწყისი სამძლავრო მომზადების კურსის პირადი შემადგენლობა სახელმწიფო ფიცის მისაღებად დაწყობილია. გენერალურ შტაბის უფროსი გენერალ ბაიო კაპანაძე. გამარჯობა ბატონებო. გილოცავთ საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს. თავისუფლად! გავბატონებო და ბატონებო, სოფს წუთიერი დუმილით პატივი მივაგონ საქართველოს დამოუკიდებლობისა და ტერიტორიული მთლიანობისათვის და საერთაშორისო მისიებში მონაწილეობის დროს დაღუპულთა ხსოვნას. სიტყვა ეწლება საქართველოს პრეზიდენტს ბატონ გიორგი მარგველაშვილს. მოგესალმებით თანამემამულეო. დღეს ჩვენი ქვეყნის უმნიშვნელოვანეს თარიღს აღვნიშნავთ. დღეს 26 მაისს საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს გილოცავთ თითოეულ ქართველს, თითოეულ საქართველოს მოქალაქეს და თითოეულ ოჯახს. 1918 წელს 26 მაისს ჩვენმა წინაპრებმა ქვეყნის დამოუკიდებლობა გამოაცხადეს და მაშინ ქვეყნის მოწყობის ფორმად დემოკრატიული რესპუბლიკა დასახეს. მაშინ ჩვენ ვთქვით, რომ სურს დაუდგეთ ერთა ერად სხვა ერთა შორის და გავაკეთეთ კიდევაც ასე. სამწუხაროდ პირველი ქართული რესპუბლიკის არსებობა ხანმოკლე აღმოჩნდა, მაგრამ 70 წლის შემდეგ 1991 წელს ჩვენ აღვადგინეთ ჩვენი დამოუკიდებლობა. 1991 წელს ჩვენ აღვადგინეთ ჩვენი დამოუკიდებლობა ყველამ ერთად. მე ამას მინდა ხაზი გაუსვა. 1991 წელს მიღებული გადაწყვეტილება ეფუძნებოდა 1991 წლის 31 მარტის რეფერენდუმს. რეფერენდუმს, რომელშიც მონაწილეობდა საქართველოს ყველა მოქალაქე. და დღეს თბილისიდან მე მინდა მადლობა უთხრა იმ ხალხს, მართულ ფართების მიღმა ცხოვრებ ჩვენ მოქალაქეებს, რომ ჩვენ მაშინ აღვადგინეთ საქართველოს დამოუკიდებლობა და ერთიანი სახელმწიფო შევქმნით. მე მინდა უთხრა მათ, რომ ის ემოცია, რომელიც იყო 23 წლის წინ, რომ საქართველო განვითარდება როგორც დემოკრატიული, დამოუკიდებელი, თავისუფალი სახელმწიფო, ჩვენ ამ ემოციას არცერთი წამით არ შევანელებს. ჩვენ ამ ნებას ვიცხოვროთ ერთიან მთლიან სახელმწიფოში, კიდევ ახალ ძალას შევასწავლოთ და არცერთი წამით ჩვენ არ გავაჩერებთ ამ მიმართულებით მოძრაობას. დამოუკიდებლობა ის ქვაკუთხედია, რომელზეც ქვეყნის სახელმწიფოებრიობა შენდება და ის, რაც ჩვენ ერთად გავაკეთეთ 23 წლის წინ, დღეს ჯერ კიდევ მყიფეა. დღეს ჯერ კიდევ ჩვენი ტერიტორიები ოკუპირებულია. დღეს ჩვენ მოკლებული ვართ შესაძლებლობას ვიზრუნოთ ჩვენი მოქალაქეების დაცულობის, მათი უფლებათა დაცვის შესახებ, იმიტომ რომ ისინი ჯერ კიდევ არიან მართლმხართებს მიღმა. მაგრამ მაშინაც და 23 წლის განმავლობაში ჩვენ ნათლად გამოვაჩინეთ ჩვენი ნება, ურყევი ნება, რომ საქართველოს სახელმწიფო იყოს მთლიანი, სუვერენული, ძლიერი და ესეთი გაგრძელდეს საუკუნოდ. ჩვენ ეს ნება ასობით გმირის თავდადებული ბრძოლით განვამტკიცეთ და დღეს ჩვენ დავაჯილდოებთ ამ გმირებს. ჩვენ დავაჯილდოებთ მათ, ვინც დაეცა ტერიტორიული მთლიანობისათვის ბრძოლაში.
ჩვენ დავაჯილდოებთ აგრეთვე იმ გმირებს, ვინც გამოიჩინა თავი აისაფის მისიაში, ვინც გამოიჩინა თავი როგორც ქართველებმა, რომლებიც პასუხისგებელნი ვართ და პასუხისგებლობით ვეპყრობით არა მარტო საკუთარი ქვეყნის სიძლიერეს, არამედ გლობალურ მშვიდობას. დიახ, დამოუკიდებლობა ქვაკუთხედია, აუცილებელი და აუცილებელი პირობაა შემდგომი წინსვლისთვის, მაგრამ მიზანი არის კიდე უფრო უზენაესი და მიზანი არის თავისუფლება. დამოუკიდებლობელი სახელმწიფოები არსებობენ, თუმცა ისინი არ არიან თავისუფალნი, მაგრამ თავისუფლება დამოუკიდებლობის გარეშე არ არსებობს. ქვეყნის თავისუფლება არის ამ ქვეყანაში მცხოვრები თითოეული მოქალაქის თავისუფლებათა ჯამი. თავისუფალია ქვეყანა, რომლის მოქალაქეებიც არიან თავისუფალნი. ეს კი ნიშნავს პოლიტიკურ, ეკონომიკურ, კულტურულ და სხვა თავისუფლებებს. ეს ნიშნავს გამოხატვის თავისუფლებას. ეს ნიშნავს სიტყვის თავისუფლებას. ეს ნიშნავს მედიის თავისუფლებას. ეს ნიშნავს შეკრების თავისუფლებას. ეს ნიშნავს რწმენის არჩევისა და მისი აღმსარებლობის თავისუფლებას. ეს ნიშნავს შრომის, ჯანსაღ გარემოში ცხოვრების უფლებას. ეს ნიშნავს უფლებას არ იყო დაჩაგრული რაიმე ნიშნით, არამედ იყო დაცული. თავისუფლება ნიჭია, ღვთითბოძებული ნიჭი, რომელიც ჩვენში არის ჩადებული, ჩვენს ბუნებაშია ჩადებული. მაგრამ ისევე როგორც ნებისმიერ ნიჭს, რომელიც ღმერთმა გვიბოძა, ამ ნიჭსაც სჭირდება დაცვა, ამ ნიჭს სჭირდება აღზრდა, ამ ნიჭს სჭირდება ჭკუით მოპყრობა და მოხმარება. მთავარი ამ ნიჭში არის პასუხისგებლობა. პასუხისგებლობის გარეშე თავისუფლება განუკათხაობად გადაიქცევა. იყო თავისუფალი, ანუ იყო საკუთარი თავისუფალი, ნიშნავს განაგებდე საკუთარ ბედს, მონაწილეობდე საკუთარი ქალაქის, საკუთარი ქვეყნის ცხოვრებაში. იყო პასუხისგებლიანი მოქალაქე. პასუხისგებლობა შენი თავის, შენი ოჯახის, შენი ქალაქისა და საბოლოოდ კაცობრიობის წინაშე პასუხისგებლობას ნიშნავს. იყო თავისუფალი ნიშნავს იცავდე არა მარტო საკუთარ, არამედ პატივს სცემდე და იცავდე სხვათა უფლებებსაც. იყო თავისუფალი ნიშნავს იყო ის, ვინც ხარ, აკეთო ის, რას დაისახე მიზნად და რაზეც აიღე პასუხისგებლობა. ამ მიზნის სამსახური, ამ მიზნისადმი ერთგულება ხდის ჩვენ კიდე უფრო ძლიერს, თითოეულ ჩვენთაგანს ხდის უფრო თავისუფალს და საბოლოოდ მთელ ქვეყანას უფრო თავისუფლად გადააქცევს. ამიტომ თავისუფალი არის ჯარისკაცი, რომელმაც ქვეყნის სამსახური აიღო მიზნად და ამისათვის გმირობას ჩადის. ამიტომ თავისუფალი არის მასწავლებელი, რომელმაც გადაწყვიტა ახალი თაობის აღზრდა და ამას დაუღალავად აკეთებს. ამიტომ თავისუფალი არის ექიმი, რომლის ვალდებულებაც ავადმყოფის მორჩენა და იგი არიშურებს ამისთვის დროსა და ენერგიას. თავისუფალია პოლიტიკოსი, რომელიც ემსახურება კეთილ სინდისიერად თავის ხალხს. სწორედ პასუხისგებლობიან ადამიანთა ერთობლივი შრომა ქმნის ჩვენს უზენაეს მიზანს, თავისუფალ ქვეყანას. და დღეს ვზეიმობთ რა დამოუკიდებლობას, ამავე დროს ჩვენ ვიღებთ პასუხისგებლობას საკუთარი თავის, წინაპართა ხსოვნისა და მომავალი თაობის წინაშე, რომ ვიყოთ უფრო თავისუფალნი და შევქმნათ უფრო თავისუფალი ქვეყანა. კიდევ ერთხელ გილოცავთ ამ დიდ დღესასწაულს, გისურვებთ ბედნიერებას ქვეყნის წინსვლასა და თავისუფალი საქართველოს სამსახურს. მადლობა.